სახელმწიფო აუდიტის სამსახურის გადაწყვეტილებით ტელევიზიების ეთერში დასული პოლიტიკური რეკლამის ანაზღაურობის წესი შეიცვალა. უწყებამ ამ საკითხის მონიტორინგი კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას დაავალა. ახალი წესის მიხედვით პოლიტიკური პარტიები ტელეკომპანიებში რეკლამას იმ დრომდე ვერ განათავსებენ, ვიდრე რეკლამის თანხას არ გადაიხდიან. ამ დრომდე მოქმედი წესის თანახმად კი პარტიები რეკლამის ფულს საარჩევნო კამპანიის დასრულების შემდეგ იხდიდნენ. პარტიებისა და ტელევიზიებისთვის გაუგებარია ცვლილებების მოტივი მარეგულირებელ კომისიაში აცხადებენ, რომ ყოფილმა კონტროლის პალატამ ცვლილება წინა საარჩევნო პროცესის მეტი გამჭვირვალობისთვის განახორციელა. ამ ბრძანებას არანაირი შეზღუდვა ან დაბრკოლება არ შეუქმნია შინაარსობრივად თუ კი გაეცნობით, უბრალოდ განსაზღვრობს მხოლოდ ანგარიშტორების წეს, წინასწარი ანგარიშტორების წეს, მომსახურებისათვის, რომელიც უნდა გაუწიოს საერთო მაუწყებელმა, დასაბუთება იმისა, თუ რატომ ან რა მოტივით მოხდა აღნიშნული ბრძანების გამოცემა, საკმაოდ ვრცლად არის მოცემული თავად სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ვებგვერდზე და შეგიძლიათ გაეცნოთ. ფაქტიურად შეუძლებელი ხდება პოლიტიკური პარტიებისგან რეკლამის ტელევიზიაში მიტანა და მძიმე დღეში ვარდება როგორც ტელევიზია, ასევე პოლიტიკური პარტია. თანხის ანაზღაურება უნდა მოხდეს წინასწარ, ასევე ტარიფების გაზრდა უნდა მოხდეს ჩვენი მხრიდან წინასწარ შეტყობინებით მარეგულირებელ კომისიაზე. მოიგონეს მრავალი ფორმების შესავსები და ფაქტიურად დრაკონული კანონები მიიღეს.